თავარი თემა 12 პუნქტი არ ყოფილა. გამოვიდა რომ თავარი ამბავი იყო თავარ ოპოზიციურ პარტიაში ნაცმოძრაობის შიგნით მიმდინარე მოვლენები. ეს იყო თავარი დაინტერესებაც მედიის და პოლიტიკური აქტორების ყველაზე მეტჯერ ამაზე ვაკეთებდით კომენტარებს. სახო დამცველობის თემაც კი ამან გადაფარა. ამიტომ მე ამ პროცესს გამოეხმაურები და დაახლოებით წარმოვიდგენ ან ვიტყვი როგორი მინდა იყოს ამ პროცესების შედეგად ნაციონალური მოძრაობა, რას გულშემატკივრობ ამ პროცესში და რატომ მინდა ის რომ ნაციონალური მოძრაობა იყოს თანამშრომლობა უნარიანი, რომ ჩვენ დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებს შეგვეძლოს მათთან თანამშრომლობა. რა უნდა გააკეთოს ამისთვის და საბოლოო ჯამში კარგი იქნებოდა თუ ორი წლის თავზე ჩვენ ასეთი პოლიტიკური სპექტრით მივიდოდით არჩევნებამდე, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ნაციონალური მოძრაობა ამ ფორმაში, როგორც ის დღეს არის, ორი წლის მერეც იქნება პრობლემა და ისევ გვექნება იგივე სიტუაცია, რაც დღეს გვაქვს, ისევ გაგრძელდება ერთპიროვნული მართველობა, რის გამოც ევროპაში უბრალოდ ვერ შევდივართ. რა არის ამისთვის საჭირო? მე მინდა რომ ნაციონალურ მოძრაობას არ ყავდეს ერთპიროვნული მართველი. რადგან თუ ებძვი რაღაც თვალსაზრისით ერთპიროვნულ მართველობას და ეს არ მოგწონს ქართულ ცნებაში, ზუსტად იგივე პრობლემა აქვს ამას ნაციონალურ მოძრაობაშიც. მიხეილ სააკაშვილი აქამდე იყო არაფორმალური ერთპიროვნული მართველი, იმის გამო რომ მას მოქალაქეობა არ ჰქონდა, ვერ მონაწილეობდა ქართულ პროცესებში, საქართველოში არ იყო და ასე შემდეგ. და ამ პროცესმა ძალიან შეუშალა ხელი ნაციონალურ მოძრაობას, ისევე როგორც ქართული ოცნების ერთპიროვნული მართველობა ქვეყანას უშლის ხელს. მაგრამ თუ ეს არ გამოსწორდა ბრძოლა ქართულ ოცნებასთან არაფორმალური მართველობით, არის თავიდანვე წაგებული. წაგებული იქიდან გამომდინარე, რომ ქართული ოცნების ლიდერი ბატონი ბიძინა ივანიშვილი არის მსოფლიოში საუკეთესო არაფორმალური ერთპიროვნული ლიდერი და მასზე კონკურენციის გაწევა ამ სფეროში არის წარმოუდგენელი. ნებისმიერი მართველი პირი, ვინც იქნება ნაციონალურ მოძრაობაში, უნდა იყოს საჯარო პირი და საჯაროდ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა ქმედებებზე. აუცილებელია ნაციონალური მოძრაობის ახალმა ლიდერმა აღიაროს შეცდომები, რომელიც დაშვებული იქნა ნაციონალური მართველობის დროს, იმიტომ რომ ეს მონანიების არარსებობა ძალიან ართულებს პარტნიორობას ნაციონალურ მოძრაობასთან. ვინაიდან იმისთვის, რომ შენ რაღაც ხარდაჭერა მიიღო, აუცილებელი არის მონანიება. და ადამიანებმა დაინახოს, რომ შენ იგივეს არ გაიმეორებ, რასაც ადრე აკეთებდი. ასეთ მონანიებას ადრე ახლა არ ქონია ადგილი ამ მთელ ამ პროცესში 10 წელია. და იმედია ახალი ლიდერის შემთხვევაში ამას მოახერხებთ. ჩვენ გულშემატკივრობთ ასევე საუბრის დაწყების პროცესს ნაციონალურ მოძრაობის შიგნით. საუბრის დაწყებას გულისხმობთ იმაში, რომ მაგალითად 7 წელია გირჩი არსებობს და ფაქტობრივად დაბლოკილები ვართ შექმნის დღიდან ნაციონალური მოძრაობის მთავარ საინფორმაციო საშუალებაში, ზოგადად ოპოზიციურ მედიაში. და თუ ჩვენ გვინდა მართლა პარტნიორობა და თანამშრომლობა და ვფიქრობთ, რომ ყველა ვხედავთ ამის აუცილებლობას იმ პირობებში, როცა ევროკავშირში ფაქტობრივად ძალით არ შევდივართ. თანამშრომლობა ჩვენ და ერთმანეთთან ურთიერთობა არ უნდა იყოს საშიში და მე არ უნდა მიშინოდეს ნაცმოძრაობის და უნდა შემეძლოს თქმა სხვა ადამიანებისთვის, რომ ჩვენ ლაპარაკობთ, მართლა სერიოზულად დავიწყეთ ლაპარაკი და რაღაცნაირად ეს შიში გადავტეხოთ ადამიანებში. და მეორე, ზუსტად ასევე შიშის გადასატეხად ნაციონალურ მოძრაობამ უნდა გამოაცხადოს მზაობა იმაზე, რომ ძალაუფლებას მომავალში დათმობს. ამის გარანტია ჩემი აზრით არის პროპორციული არჩევნები ბუნებრივი ბარიერით. ჩვენ ნაცმოძრაობა ამ თემის აქტივისტი უნდა იყოს. ჩვენზე მეტად უნდა უნდოდეს ეს. დამიმანტე თუ შეიძლება 30 წამ. არა იმიტომ, რომ ბარიერს ვერ გადალახავს, არამედ იმიტომ, რომ ამით უნდა ასხივებდეს მზაობას, რომ მომავალში მათ არ მოუნდებათ ერთპიროვნული ძალაუფლების ხელში ჩაგდება. ჩემი აზრით, თუ გვინდა ქართული ოცნების დამარცხება და ნაციების მონაწილეობით მოხდეს ეს პროცესი, აუცილებელია ის, რომ ნაციონალურ მოძრაობამ გაიაროს აი ეს მიმართულება მონანიების პროცესში. და თუ ეს ვერ გაიარა და ვერ დაეძლია, მაშინ ხო მართლა ჯობია რომ დაიშალოს. მადლობა ყურადღებისთვის. მოგოთ ალექსანდრე რაქუიაშვილი, შემდეგ ირაკლი ზარქუა.